Kartuli Otsnebis Goris majoritari kandidatis ganchadebit Goris sakrebulo mshinaga sakmeda saministros Agvistos Twistvis ukve 320000 lari gadaurichxa. Rogorc Soso Vakhtangishvili atskhadebs sakartvelos qvela munitsipalitetis tvis shinaga sakmeda saministros dafinanseba movaleobad iktsa. Majoritari kandidatis tkmit adgilobrivi byudzheti da shinaga sakmeda saministros salkeuli samartveloobis kommunauri kharjebi ipareba. Გორის საკრებულოში შინაგა საქმეთა სამინისტროსათვის დამატებით მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გამოეყო 320000 ლარი და დააფინანსონ გარკვეული კომუნალური ხარჯები პოლიციის და ასევე სხვა ხარჯები, რომელიც მათ შესაძლებელია რეალურად სჭირდებოდათ. მაგრამ გასაოცარი გახლავთ ის, რომ უზარმაზარი ბიუჯეტის მატარებელი შინაგა საქმეთა სამინისტრო ადგილობრივი თვითმმართველობებიდან ისევს გარკვეულ რესურსებს, რასაც რა თქმა უნდა აკრინებს ადგილობრივ თვითმმართველობას.